მოგესალმებით ძვირფას მსმენელებო, ინტერნეტ მაყურებლებო, მინდა მივესალმო აუცილებლად უცხოეთში მყოფ ქართველებს ძალიან გულით და სულით, იმიტომ რომ წინათ მე გამოვაცხადე ერთ-ერთ მონასტერს, დედათა მონასტერს ჭირდებოდა დახმარება და უცხოეთიდან ძალიან ბევრი ადამიანი გამოთქვა სურვილი იმისა, რომ დახმარებოდნენ. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მათ, კონკრეტულად ყველა იმ ადამიანს და რა ვიცი, მადლობის მეტი არაფერი არ მეთქმის. მინდა მოვიკითხო კიდე აუცილებლად ვინც არის აპყრობილეში, ვინც იმყოფება ის ადამიანები და აუცილებლად ყველას მოკითხვა გადმოგცეთ ჩვენი სასულიერო პირები თქვენზე ლოცულობენ და ზრუნავენ სულ ყოველთვის ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს მინდა რომ წარმატება უსურო, ბედნიერება, სიხარული და ღმერთს მინდა ვთხოვო რომ მისი თავი გვიცოცხლოს ძალიან დიდხანს და კიდე გაგვახაროს მისით 100, 200 და 300 წელი. წასული არის და ამიტომ ვკითხულობ აუცილებლად 2 კვირი წავიდა, უბრალოდ რაღაც უნდა გაიაროს გამოკვლევები და მეტი არაფერი ღვთისწყალობით ყველაფერი კარგად იქნება და კარგად არის. უბრალოდ მინდოდა შევხებოდი ერთ თემას კიდე. იმასთან დაკავშირებით, ძალიან ველავ ხოლმე ეს თემებთან დაკავშირებით, როგორც ჟურნალისტ რო არ გადამიცდეს რაღაცა, თან მამებაც ვთხოვეს, რომ ზედმეტად ადამიანებს რაღაცა არ განიკითხო თან ამ არხვაში და რაღაცა, მაგრამ რო არ თქვა არ შემიძლია, პირველ რიგზე ამას წინათ იყო ესეთი გადაცემა და თითქოს რაღაცა იმაიმუნეს იქ და რაღაცები დადგეს, რაღაც ძალიან დაბალი დონის საქციელებით, რაღაცა იტუტუცეს იქ და რაღაცა ეკლესიის შეურაცხყოფა, ეხა ეგენი ამდენი ხანია ეკლესიას იუდადან მოყოლებული და კიდე იმის იქით ებრძვიან, მაგრამ ვერავინ ვერაფერს ვერ უშვება და ვერც ეგენი ვერაფერს ვერ უზამენ, მაგრამ უბრალოდ გული მეტკინა რა და საერთოდ რაღაც საზოგადოებრივ რახზე ეგეთი ხალხი უბრალოდ საზოგადოების მოთხოვნა ნამდვილად არ არის რომ გამოჩნდნენ რა და თუ გაითვალისწინებთ კიდე პირადად ჩემი და ნებისმიერის და იმ ადამიანებს მინდა უთხრა რომ ძალიან ცუდია თუ ისე იცხოვრებთ რომ გამოიხედებით და ყველას უძულხარ და ადამიანში სიძულის რო თესავთ რა და ადამიანში სიძულს ერთადერთი რამ თესავს ეს არის ბოროტი და ეშმაკი და ნუ ითამაშებთ მის როლს და მისი მსახურის როლს რა თორე იყო ძალიან ბევრი მოციქული იყო და იყო იუდა კიდე და ნუ ითამაშებთ იუდას როლს და ესეთი რაღაცა ძალიან დაბალი დონის იმით იმიტომ არავინ არ გისმენთ საერთოდ და ყველა მიცის სიმართლე და ჭეშმარიტებით ეს უბრალოდ ესე მინდა ვთქვა და იყო ესეთი შემთხვევა რომ თქვა იქ ქალბატონმა ნინიამ რომ ეკლესიიდან გამოსული სიკეთე მე არ მინახიაო და ეს სიკეთე რომ დაინახო სიკეთე საერთოდ თავად ღმერთი არის და ღმერთი უნდა იყოს შენში რომ დაინახო ეს ყველაფერი მე ხა პიროვნულად არავის არაფერს არ შევეხებ იმიტომ თქვენ გყავთ დები ძმები რომლებსაც მართლა არაფერი დააშავეს და უბრალოდ იმად გავითვალისწინებ და მე ვერაფერს ვერ ვიტყვი თქვენზე მეც და აი ღმერთს თქვენც უყვარ ხართ, თქვენ წარმოიდგინეთ, რა თქვენაირი ადამიანებიც უყვართ. ისეთ რაღაცას რო იტყვი, რომ მე უფერ უსუდანსაც გააოცებ, მე მგონი, ნუ არ ვიცი რა. ხოლო შემდეგ სანამ სტუმარს წარმოგიდგენდეთ, მინდა რომ უბრალოდ აი ესეთი რაღაცა დღეს გვინდა რომ განვიხილოთ ეს თემა. ჯერ ესეთი უწმინდესი და უნეტარესი ყავს, რომლისთვისაც შეუფასებელია ერთი სიცოცხლე და ისიც არ ენანება მთელ საქართველოს 90%-ს და მთელი თვის მანძილზე რაღაცა 25 რაღაცა არ ვიცი მილიონი თუ რაღაცა ირიცხება მთელ საპატრიარქოში ამხელა იმაში ამდენ ეპარქიაში 38 ეპარქია და აი ეს გახადე დასამადლებელი ხო აი მართლა გწვენოდეთ ვინც ამას დაამადლით და ამას იზამთ უბრალოდ სირცხვილი თქვენ და აი მე სიცოცხლე ჩემი სიცოცხლე არის 25 და 250 მილიონითაც არ იყიდება მაგრამ ეგეც არ მენანება და არც ერთ იმ მართლმადიდებელს ვინც ტაძარში დადის მაგრამ ეგეთ რაღაცას როგორ ამბობთ როცა ეს 25 და 30 მილიონებს ისევ თქვენი ზოგიერთი ოჯახის წევრები ან წინამთავრობიდან ესე რიცხავდნენ იმებზე ბუშტებს და რაღაც მასკარადებს რო აკეთებდნენ იმაში რა ქვია რომ ხუთიანი შემოეხაძათ და თქვენ ეხლა ამას ამადლით ხო ცოტა მორიდება უნდა იქონიო და რაღაცა ნამუსმა უნდა შეგაწუხოთ მაგრამ ნამუსიც ღვთისხმაა და ალბათ ეს ღვთისხმაც არ გაქვთ თქვენ რომ შეგაწუხოთ და ძალიან ცუდია ხოლო აი ხა მინდა რომ დღეს განვიხილო აუცილებლად ის თემა და განვიხილოთ მამაოსთან ერთად ის თემა თუ აი სად იხარჯება სიტყვაზე სად მინს ეს ბიუჯეტი და როგორ დღეში არის სიტყვაზე ამ თანხის ბედი თუ რა ვიცი ჯერ მე თვითონაც მერიდება რომ თქვენ გიხსნით ამათ ყველა მიცის მაგრამ თქვენ ორ ადამიანს რო გიხსნით უბრალოდ მაგრამ მაინც მეუნებოდნენ ძალიან ბევრი ადამიანი ყურადღება არ მეაქცია მაგრამ აი ვერ დავტოვებდი
იმის იქით რომ არ მიმექცია ყურადღება უბრალოდ თუ შეიძლება რომ აი მოძღვარს თხოვოთ მამა ალექსანდრე დაგვლოცეთ მამო თუ შეიძლება სანამ ამ კითხვას დაგისმენდეთ მე ვიცი რომ იქ როცა მიგიწვიეს საერთოდ სხვა თემასთან დაკავშირებით მიგიწვიეს თქვენ ტაძართან დაკავშირებით მიგიწვიეს და უცბად ისე მოხდა რომ რაღაცა სხვა შეკითხვები წამოვიდა სხვა სტუმრები მოვიდნენ და საერთოდ აირია იქაურობა და თუ შეიძლება რომ გითხრათ რომ აი უბრალოდ რომ მათი ისე თქვენ ვიცი რომ გამაფრთხილეთ და მთხოვეთ რომ ძალიან გთხოვ რომ მაძე ზედმეც ნუ იტყვი რაღაცა მაგრამ მეც უბრალოდ ადამიანი ვარ და მაქვს ეს სისუსტე რომ რო არ მეთქვა ჩემი რაღაცა ვალიც იყო რომ ეს მომეხადა რა და თუ შეიძლება მამო უბრალოდ როგორ მოხდა თქვენი მიწვევა იქ და რა ამბობდი დიდი მადლობა მოწვევისთვის რომ მომეც შესაძლებლობა მართლაც ბევრს გაუკვირდა ჩემი იქ ყოფნა და ამ დროს არც ერთ შეკითხვაზე პასუხი ფაქტიურად არ მქონდა პირდაპირ პასუხი ვინაიდან მართლა არ ვიცოდი იმ დროს იქ მყოფს თუ სად მიდიოდა ეს 25 მილიონი ვინაიდან ეს ჩემ კომპეტენციაში არ შედიოდა და მინდა ეს ცოცხალი ინტერესი დაუკმაყოფილო ჩვენს მაყურებელს ანუ მე ჩვეულებრივად ტაძარში ვიყავ როცა გაისმა ზარი ავიღე და მირეკავდა პროდიუსერი ვინმე ელზა მე მგონი თუ არ მახსოვს სახელი სწორად და მთხოვა რომ გავიგეო რომ თქვენ ტაძარში არის საქველმოქმედო საქმიანობა ეს ფართოდ გაშლილი და ჩვენს გადაცემაში რომ მოგბრძანდეთ და ამის შესახებ მოგვიყვეთ. ნუ დავთანხმდი რა საკვირველი ახლა ჭირდებათ ადამიანებს უნდათ ამის გაგება და მივედი და იქ ნახეთ რაც მოხდა და რაც დამხდა ხო თორმე სულ საერთოდ არ აინტერესებდათ ეს იყო ფორმა უბრალოდ შემოტყუებისა ადამიანისა ჭირდებოდათ ეთყობა სასულიერო პირი და რაც უფრო ნაკლებად ეცოდინებოდა ამ ხარჯთაღრიცხვ საფინანსო საქმიანობის შესახებ საპატრიარქოს მით უფრო აწყობდათ მათ ვინაიდან პასუხი არ იქნებოდა გაცემული და ამით შეიქმნებოდა ილუზია რომ აი სასულიერო პირებს არ აქვთ პასუხი საპატრიარქოს არ აქვს და ეს ფული იხარჯება არამიზნობრივად არასწორად ანუ ეს 25 მილიონი მილიონს იპარავს ფაქტიურად და მოიხმარს ვიღაცა სასულიერო პირები მდიდრდებიან ჯიპებს ყიდულობენ და ასე შემდეგ. ანუ მე სრულად არა კომპეტენტური საფინანსო საქმეებისა საპატრიარქოსა აღმოჩნდი ესეთ უცნაურ გადაცემაში. ну ლაპარაკი იყო იქ ვინც ნახა მოისმინეს რომ 25 მილიონი სადმიდის და რატო მაჩუკა პრეზიდენტმა ჯიპები მღვდელმთავრებს და ეს ორი კითხვა მუსირებდა და ამას აატრიალებდნენ ხშირად და როგორც კი ეს ჩემთვის უცნობი იყო ვინაიდან ამის ცოდნა ხელმისაწვდომია იმისთვის ვინც იქ მუშაობს საპატრიარქოში არის საფინანსო განყოფილება რომელსაც ყავთ თავი თანამშრომლები ვინც იცის ზუსტად და მე ნამდვილად არ მაქვს მაგის ინფორმაცია თუმცა მე შემდეგ ეს ქალბატონი ეკა პირდებოდა ღია ეთერში რომ აი აუდგეთ ხო არა გაქვთ პასუხი აუდგეთ და ერთად წავიდეთ ხვალ საპატრიარქოში თუმცა აი ერთი კვირა ველოდები და რაღაც მისი ზარი არის მის რომ წავიდეთ საპატრიარქოში და გამოვითხოვოთ ის 25 მილიონის ანგარიში თუ სად მიდის ეს ქალბატონო ეკა გელოდებით სად ახართ საპატრიარქომ გამოაქვეყნა ეს მონაცემები თუ სად მიდის გუშინ იყო უკვე საინფორმაციოთი გადმოცემული ხარჯთაღრიცხვ ზუსტად როგორ იხარჯება მაგრამ მე ამას კიდევ ერთხელ გავაჟღერებ თუმცა ზუსტად ახლა არ მახსოვს ის ციფრები მაგრამ მიანხლოებით მე წავედი საპატრიარქოში და მეც დავინტერესდი მართლაც ესეთი გასაიდუმლოებულია თუ არა ეს 25 მილიონი ან საერთოდ რატო გვაძლევენ ეს არის კეთილი ნება პრეზიდენტის თუ იმ ხელისუფლების თუ ეს რაღაც ვალდებულებაც არის და აღმოჩნდა ძალიან მარტივი რა რომ კონკორდატის ხელშეკრულებით თანახმად სახელმწიფოსა და
მართლმადიდებლურ ეკლესიას შორის გაფორმებული 2002 წლის მე-11 მუხლის თანახმად შეგიძლიათ შეხვიდეთ ინტერნეტში თქვენ თვითონ ნახოთ. სახელმწიფო აღიარებს დანაშაულს, რომელიც მიადგა სახელმწიფოს მხრიდან ეკლესიას მე-19 და განსაკუთრებით მე-20 საუკუნეში 21 წლის შემდეგ აღიარებს იმას, რომ ეკლესია მიზარალა და იღებს ვალდებულებას სახელმწიფო, რომ ნაწილობრივ აუნაზღაუროს ეკლესიას აი ეს მიყენებული ზარალი. აქ არის ლაპარაკი სრულ ანაზღაურებაზე, ვინაიდან იმდენად დიდია ეს ზარალი, ხო? წარმოიდგინეთ ახლა რამ ხელა ქონება არის წართმეული, დანგრეული, განადგურებული, გაცამტვერებული, რა ჩავიბარეთ, ხო? ჩვენ მე კიდევ ახალი ვარ, თქვა და თქვა ჩვენ ეკლესია, თუნდაც ჩვენ მოუწმიდეს, მაგრამ როგორი ფაქტიურად გაპარტახებული ეკლესია ჩაიბარა, ხო? მიწასთან გასწორებული. და ისიც უნდა გვახცოვდეს ჩვენ, რომ საბჭოთა კავშირმა აზარალა ყველა სფერო, ხო, ინტელიგენცია, ხელოვანები, თქვათ, მოაზროვნე ხალხი, ისინი ვინც მოკლედ ყველა იმ ინტელექტუალს ებრძოდა და იმ ნაწილს ნაღებ საზოგადოებას ებრძოდა, რომელიც ქმნიდა ამინდს, ხო, ხელოვნებაში თუ აზროვნებაში თუ კულტურაში, ხო? და ეს ინსტიტუციები, დარგები გაანადგურა, გააცამტვერა, მაგრამ მისი სრულად ამოძირკვას არ ცდილობდა ის. უნდა და ამის თავის სამსახურში ჩაყენება. აი ამას ცდილობდა საბჭო, მაგრამ ერთადერთი იყო ეკლესია, რომლის სრული განადგურება უნდა და მას. და გვახსოვს ხრუშჩოვის ცნობილი სიტყვები, რომ უკანასკნელ მღვდელს გაჩვენებთ მე თქვენ ტელევიზორში. ეს დაპირება იყო ესეთი ხრუშჩოვის შემდეგ რაღაც მინელებული სტალინის ბოლო მართლობის დროს მინელებული საეკლესიო დევნა ისევ ხელმეორედ გააჩაღა ნიკიტა ხრუშჩოვმა. ანუ ლაპარაკია იმაზე, რომ სრულად განადგურებული, აი თითქმის რაღაცა აი ყლორტებიღა იყო პატარა, ამონაყარიღა იყო დარჩენილი ეკლესიისა გადარჩენილი და აი ესეთი ეკლესიას იბარებს პატრიარქი და ეს მუხლი, რომელსაც ჩვენ ვლაპარაკობთ, არის აღებული არა ედუარდ შევარდნაძის დროს, არც მისა შარგას, არამედ პრეზიდენტ გამსახურდიას დროს. ეს 90 წელს მიღებული აღიარებაა, რომ საქართველოს ეკლესიას მიადგა და უკვე პრეზიდენტი გამსახურდია ურიცხავს მაშინ მიზერულ თანხას, მე მგონი 300,000 მანეთს თუ რაღაცა ისეთ თანხას, პირველი კომპენსირება რაღაცა, რომ ეკლესიამ სული მოითქვას და რაღაც აღორძინდეს, გაიხაროს და ხალხის სამსახურში სრულად ჩაერთოს. ეს აუგუნო გვახსოვდეს ეკლესიის გაძლიერება ნიშნავს ხალხის სამსახურში ჩადგომას, ეს ხალხის თვის არის, ხო, ყველაზე უფრო მეტად და მნიშვნელოვნად. შემდეგ უკვე შევარდნაძის პერიოდში ეს თანხები განისაზღვრებს მზრდადი იყო, იცით? და მე როგორც ვიცი, რაღაცა შევარდნაძის დროს 9 მილიონი იყო. და მიშა სააკაშვილმა სწორედ ესე ჩაიბარა 9 მილიონი, თუმცა 25 მილიონი ხდება მაშინ, როცა 7 ნოემბრის დარბევა მოხდა საშინელი და მიწასთან გაასწორეს ქართული საზოგადოება და თითოეული ჩვენთაგანი შეურაცხო სახელმწიფომ და შემდეგ უკვე მოგვიანებით ხო საერთოდ 26 მაისს. ანუ ამ დროს კიდევ 29 მილიონი გახადა 25 მილიონი. და ხვდებით რატომაც, ხო, რა გარკვეულწილად რაღაცა უნდათ გულის მოგება ეკლესიის. შემდეგ ახლა რა არის მნიშვნელოვანი ამ 25 მილიონში? რომ მე ისე მისვავდნენ კითხვას, რომ თითქოს 25 მილიონის ხარჯვითი ნაწილი, როგორი უნდა იყოს და მიზნობრიობა, უნდა ანგარიშვალდებული იყოს საპატრიარქო, რომ წარედგინა ან სახელმწიფოს, ან თუნდაც საზოგადოების წინაშე. ეს ვალდებულება მას არ აქვს. ანგარიშვალდებულია სხვა საჯარო სამსახურები და სხვათა შორის მათი პირველი არხი, რომ წარადგინოს სად იხარჯება ეს ფული. თორემ საპატრიარქოს არ აქვს ეს ვალდებულება, იმიტომ რომ ეს არის კომპენსირება ზარალის. სულ სხვა არის, როცა შენ გჩუქნიან და მიზნობრივად
გეუნები ან მიზნობრივ საჩუქარი ან გრანტი ან რაღაც ესეთი თანხა, რომელსაც გირიცხავენ და შემდეგ უკვე მონიტორინგს გიტარებენ, რომ შეამოწმონ, სად დაიხარჯა და რამდენად სწორედ დაიხარჯა, ეს არის ერთი მხარე. მაგრამ როცა შენ კომპენსაციას გაძლევენ, ეს სრული გამკარგველი ხარ ამ თანხის, რასაც გინდა იმას გააკეთე. ეხლა შემდეგი ეტაპი. ეხლა რა ხდება? ანუ საპატრიარქო ამ თანხის არა მთხოვნელია, არამედ ვალდებულება და კუთვნილება გააჩნია მის და შეუძლია ნებისმიერ საქმეში დახარჯოს. მას შეეძლო, რომ აეშენებია ტაძრები. ის ტაძრები, რომელიც დანგრეული იყო, რომლებიც თქვათ ახალი საჭიროების სამება ამ ტაძრებს შეეძლო, როგორც პირველი არხის თანამშრომლები ან ჩვენი საჯარო მოხელეები, წინა ხელისუფლების იწერდნენ ხელფასებს, ინიშნავდნენ დიდ ხელფასებს და შემდეგ პრემიებსაც იწერდნენ. ხო? შეეძლო თავისი ეს ფული, როგორცაც უნდა ისე გამოიყენებდა. მაგრამ იცოდა რა უწმინდესმა, რომ საქართველოსთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის განათლება, 25 მილიონი ჩადებულია განათლების სისტემაში. ეხლა რა განათლების სისტემაა ისიც ხო გვაინტერესებს, არა? ესე იგი ამ მე ხა კარგად არ მახსოვს ეს გამოქვეყნებულია შეუძლია ნებისმიერ მაგრამ მიახლოებით ზედაპირულად თუ ეტყვით ესე იგი ეს არის ხო განათლება და ქველმოქმედება ეს არის მოწყალება იმის სახით პანსიონების სახით ბავშვთა სახლების სახით და მოხუცებულთა თავშესაფრით ისმით 7 ბავშვთა სახლია და 2 მოხუცებულთა სახლი და აღარ მახსოვს რიცხვი პანსიონი ბავშვთა ეს ბავშვთა სასწავლებელი ხოლო 98 სასწავლებელია აქედან 4 უმაღლესი სასწავლებელია 4 პროფესიული კოლეჯი 98 სასწავლებელიდან თქვენ არ გეგონოთ რომ ეს არის რელიგიური სასწავლებლები ეს არის სუფთა საერო სასწავლებლები რომელშიც მხოლოდ 6-ია სასულიერო სასწავლებელი ეს არის 4 სემინარია მთელ საქართველოს მასშტაბით და 2 აკადემია ანუ 98 დაწესებულებიდან რელიგიური არის მხოლოდ და მხოლოდ 6 დანარჩენი არის საერო სასწავლებები რომლებიც გაიარეს ავტორიზაცია ანუ სრულად შეესაბამება იმ მოთხოვნებს რასაც განათლების სამინისტრო უყენებს ამ დაწესებულებებს ხო საგანმანათლებლო სისტემაში ანუ მთლიანად ეს მიმართულია ისევ ხალხისადმი ისევ ჩვენი შვილების ჩვენი ძმების დების და მათი განათლებისთვის რომ საქართველოში სულ უფრო მეტი მცოდნე ადამიანი გვყავდეს და რომ ხვალინდელი დღე ბევრად უფრო ნათელი იყოს ვიდრე გუშინდელი და დღევანდელი და კითხვის ნიშნებს სწორედ სვავს საზოგადოებრივი არხის მიმართ და არა ეკლესიის მიმართ. ეკლესიის მიმართ აი ესეთ მსგავს შეკითხვებს სვავს ის ადამიანები, რომლებიც ეკლესიის გარეთ იმყოფებიან, ისინი აღიარებენ ამასაც, არც მალავენ, რომ ისინი არარელიგიურები არიან და არც აინტერესებთ რელიგია. მათი რელიგიური გამოცდილება კრახით დამთავრდა. პირველივე მოძღვრის სიმკაცრესთან მათ უკან დაიხიეს და უარყვეს თავად ეკლესია და ღმერთი. და რაც შეეხება იმას, რომ რატო ყავდათ, რატო მისცა პრეზიდენტმა ჯიპები ეპისკოპოსებს რატო დაურიგა, ეს არის პირდაპირ კომპეტენცია კითხვები პრეზიდენტის მიმართ, ანუ ქველმოქმედებას ვისაც აკეთებს იმას უნდა ვკითხოთ, რატო გააკეთა, რა მიზანი ჰქონდა. მე შეიძლება ჩემი აზრი მქონდეს და ჩემი აზრი იქ არ გამომათქმევიეს, მაშინ და აქ ვიტყვი, რომ მე მგონი ეს იყო გარკვეული ფორმა, ესეთი მუხანათობის, როცა რაღაცას მოგცემ, გაჩუქებ და შემდეგ მევე განგიკითხავ შენ, თუ რატო ხარ, არა პირდაპირ თვითონ, მაგრამ სწორედ პრეზიდენტთან ასოცირებული ხალხი, მისი გარშემო მყოფები იწყებენ ლაპარაკს სწორედ ამ ჯიპებზე და ამ 25 მილიონს. ანუ ეს არის ჩადებული ბომბი, თვითონვე ჩადეს ეს ბომბი და შემდეგ თვითონვე განიკითხეს.
დიახ, სხვადასხვა ერთადერთი რამ იყო, ზუსტად მახსოვს, რომ წინა მთავრობაში, ხო, აბსოლუტურად ადამიანებთან ოჯახში მიდიოდნენ და აი მართლა იმის თქმის არ იყოს, მე ვისა რომ საჭმელს ყიდულობ ვიღაცას რომ პური უყიდეო თუ რაღაცაო, ძალიან დაბალი რაღაცა არგუმენტი რომ მოიყვანა. რაღაცა პურს რომ მიიტანდნენ, მამაო 20 კამერა დაყვებოდა და თელედღე ტელევიზორში მაგას უყურებდა. ხა ესეთი ჯიპები აჩუქა და არ გადაიღეს ტელევიზიით, არ გაახმაურეს, იმიტომ რომ ძალიან საყვარლები იყვნენ, ხო? არაფერი შეგეშალოთ, ზუსტად მართლა ამიტომ გააკეთეს, რომ აი მღვდელი ნახე. მე უყურეთ როგორი სიტუაციაა. ეხლა რომ აი ეს კაკაბაძე და ისინიც თვითონ ამათი მსხვერპლი არიან და როგორ მამაო ამათმა გააკეთეს და ესენი ეს ტურები რო ყავს იმას ხო იცით შემოასიეს მე აი თქვენ რო ჯიპები ყავთ რაღაცა და იმას კი არ ამბობენ ის ჯიპები რო იმისთვის მისცეს სპეციალურად რო აი ესენი რო გაეკეთებინათ ესე რო განეკითხათ ამათ და ეს ხალხი ძალიან სუსტი რო არის და ამას რო ლაპარაკობენ და თან როგორც ეპარქიებს ხო სიტყვაზე როგორც ყავთ როგორც არის გუბერნატორი ხო სიტყვაზე და გუბერნიებს აქვთ თავისი რაღაცა მომსახურებ ჯიპები და რაღაცეები ხო აი ამ გუბერნატორებს რო ცვლით მე ეს ჯიპები ხო რჩება იქ აი ესე არის ეპარქიებს ეკლესიებს შეწირა უბრალოდ და შეიძლება 10 წლის მერე ხო და დარწმუნებული ვარ ის იქნება დღეს როგორც ნივაროდადის ძველი 10 წლის მერე რაღაც იტყვით ხო სიტყვაზე მაგრამ თქვენ აი უბრალოდ ეს ქსიამოვნებთ რომ ვიღაცა გამოაჩინოთ თქვენზე უფრო ცუდები რომ თქვენ დაიჩtildeოთ მაგრამ გამორიცხული აი მაგის შანსი ხო მე არ ვიცი ბოლო ადამიანსაც არ აქვს იმაზე რომ თქვენზე ცუდი გამოჩნდეს და თქვენ გსურთ რომ ისა და რაღაც მაგათ რო ეჯიბროთ მე მგონია რაღაცა სხვა საქმე აკეთოთ უფრო ჯობია რა იმიტომ რომ ამით ჯერ არავის არ მოუგია ისტორიასაც რო გადახედოთ რა იმიტომ რომ ის ადამიანები ვინც ეკლესიას ებრძოდნენ მოკვდნენ და საერთოდ არავის არ ახსოვს საერთოდ და ეკლესიაში კიდე ვინც იყო და ეკლესიას ვინც იცავდა ის ყველას ახსოვს დღესაც და მოყვება და ეკლესია არის ქრისტე და ქრისტესთან ბრძოლა მამაო მე მგონი ვერავის ვერ მოუგია და ვერც ვერასოდეს ვერ მოუგია იცით რა არის როცა რაღაც მორალურ კრიტერიუმებს თხოვს ხვას თავად უნდა ასრულებდე დიახ ესმით, როცა არის ლაპარაკი რომ ეკლესია რა საქველმოქმედო საქმიანობს აკეთებს, ან ესა თუ ის მოძღვარი. ხომ რას აკეთებს? მაშინ შენ უნდა ან გული შეგთქიოდეს ამაზე. ან შენ უფრო მეც უნდა აკეთებდე. რომ თქვათ გქონდეს იმის უფლება, რომ სხვას მიუთითო სიკეთის მიმართ. მაგალითად თუ შენ სიკეთეს ვერ ხედავ ან სიკეთე არ არსებობს, ან უბრალოდ შენში არ არსებობს. საერთოდ სიკეთეს ხედავს ის ადამიანი, ვინც თავად არის კეთილი. კეთილისთვის ყოველივე კეთილია და კეთილს ხედავს ყველაფერში. და აქედან გამომდინარე, ადამიანები, რომლებიც ემსახურებიან ეკლესიას, თუ შენ გტკივა გული და მართლაც გულის ტკივილით ნათქვამი სხვანაირია, ანუ გამზიარებელია და რაღაცა თანანგრძნობითია და შენ შეგეხიდება და მოგეხმარება სიკეთის კეთებაში. განაგან კი გითხავს მიგითეთებს და რაღაც თით დაგიქნევს, არამედ შეგეხიდება რომ შენთან ერთად გააკეთოს სიკეთე. და თუ შენ ამას მიუთითებ, მაშინ ან ეკლესიის შიგნით უნდა იყო, იცით? ეხლა ეკლესიის ეკლესიის სამსულიერო პირის არასწორი მოქმედება შეიძლება იყოს გამოხატული ორ ფორმაში. ერთი არის სისხლის სამართლის კანონი, რომელსაც რაღაც დააშავებს და ის ჩვეულებრივ პასუხს აგებს სახელმწიფოს წინაშე. და მაშინ აქვს უფლება ერისკაცს, რომ მას თქვათ ის განიკითხოს, მიუთითოს, რაღაცა დატუქსოს და რაღაცა მიუთითოს კანონის შესრულებაზე და ასე შემდეგ. მაგრამ არა გაქვს უფლება თუ ეკლესიის წევრი არ ახარ შენ. რომ რატო აკეთებ ან სიკეთეს, ან როგორ სიკეთეს აკეთებ. შენ თუ შიგნით არ ახარ ეკლესიაში. ვინ რას აკეთებს, ჯერ ესეთი კარგად არ იცი და მეორეც ერთი შენ არა გაქვს იმის უფლება, რომ მიუთითო, იმიტომ რომ შენ უნდა გააკეთო, მაშინ შენ თვითონ ბევრად უფრო უკეთესი.
იმიტომ რომ იცი როგორ არის ძირითადად ვინც მიუთითებს ხოლმე რაიმე სიკეთის არარსებობაზე მას რეალურად სიკეთე კი არ აინტერესებს უბრალოდ რაღაცა შენი ღბოა საკუთარი სისუსტეებისა და თუ სხვაშიც დაინახავ ამ სისუსტეს გიხარია და ამიტომ შენ თავს იმართლებ რატომ არა ვარ მე ეკლესიაში რატო არ მიყვები მე ქრისტეს იმიტომ რომ აი ვინც უნდა მიყვეს ისინიც არ მიყვებიან ამიტომ მე ვარ მშვიდად და რეალურად მათ ნუ არ მე ახლა იმ ორ ადამიანზე არ ვლაპარაკობ საერთოდ კონკრეტულად ვინმეს არ ეგონოს რომ ახლა ქალბატონს ვლაპარაკობ მსმენელს და მაყურებელს მინდა უთხრა რომ მამამ ძალიან მთხოვ კონკრეტულად ეს ორი ადამიანიო მე ვერ შევეხებიო და არ ვახსენებ იმიტომ რომ ხვალ საერთოდ მოვლენაზე ეს არ არის მარტო საქართველოს ადამიანის სისუსტეებზე ყველგან ხდება ხო ეს ნებისმიერ ადგილას ხდება ცირა ადამიანებს ეს ადამიანს ჩვევია ეს აი თავის მართლების თავის გადარჩენის ესმის ამით ირჩენს თავს რეალურად ესენი არის მიზეზი საბაბები იმისა თქვა ჯიპები ქველმოქმედების ნაკლებობა არას რეალურად ეს განკითხვა რომ მოეხსნას რეალურად სხვა მოთხოვნები წამოვა იცით იმიტომ რომ როგორც კი ნახავენ რომ ეს სრულდება გეტყვიან რომ თქვენი სახე სამოძღვრო სახე არის ძალიან შუა საუკუნეებრივი იცით წვერი შავი შესამოსელი რაღაცა შავნელი ეპოქას ინკვიზიციებს გვაგონებ ამიტომ არ შეიძლება რომ თანამედროვე სტილით ჩაიცვათ შეიმოსოთ წვერი გაიპარცოთ და ისე იცხოვროთ როგორც თვითეულ ჩვენთაგანი და შემდეგ აი ეს მოთხოვნები იზრდება აი მე გაგახსენებთ ამას წინათ გადაგებაში ვთქვი და ეხლაც გავიმეორებ რომ გაგახსენებთ რომის პაპის არჩევას აი ეს რა რომის პაპი აირჩიეს რომელიც გამოირჩევა თავისი აი უბრალოებით ხო აი პირველად არის ერთ-ერთი პირველია ვინც ესეთი უბრალოებით გამოირჩევა კაცი რომელიც ფეხით დადის რასაც ისინი ეთხოვენ მანქანაც არ ყავს არათუ ჯიპი ყავს მანქანაც არ ყავს ხო ფეხით დადის მარტო ცხოვრობს ორი ოთახი აქვს თვითონ იკეთებს საჭმელს მიდის ძალიან მოწყალია ფეხს ბანს გაჭირვებულებს და ეამბორება მათ და თლიანად არის მიცემული თავი აქვს დადებული ამ ქველმოქმედებაში ხო და რო აირჩიეს ესეთი ადამიანი მთელი ტელევიზიები მათ შორის საქართველოს მედიაც გადმოსცემს ამას აირჩიეს ესეთი ადამიანი მაგრამ და ცუდ მის მხარეთ რა ჩათვალეს რომ მაგრამ მას აქვს ძალიან კონსერვატიული აზროვნება და იგი წინააღმდეგია აბორტების ევთანაზიისა და ჰომოსექსუალიზმის ანუ რასაც ესენი ვთქვათ ითხოვენ მართლაც ის კი არ არის მათი მიზანი და იდეალი რომ ჩვენ ვიყოთ აი ისეთები რომ უმანქანოთ ვიაროთ ფეხით ვიაროთ და ესენი ვაკეთოთ კი ბატონო თქვათ ვერ ვაკეთებთ აი ესეთ სისრულით მაგრამ თქვათ გავაკეთეთ ხო აჰა ვიღაცამ გააკეთა თქვათ თქვენთვის ხო მოსაწონი უნდა იყოს მაგრამ თურმე ესეც არ არის მოსაწონი რატომ იმიტომ რომ უნდა მოახდინო ჰომოსექსუალიზმის ლეგალიზაცია უნდა თქვა რომ ჰომოსექსუალიზმი არა ჰომოსექსუალზე არ ვამბობ პიროვნებაზე არამედ მოვლენაზე ჰომოსექსუალიზმი არის ნორმა და ისეთივე სწორი ცხოვრების წესია როგორც ჰეტეროსექსუალიზმი ასევე აბორტები ისეთივე ცხოვრების ნაწილია განუყოფელი ნაწილი ადამიანისთვის როგორც ჩვეულებრივი საოჯახო ცხოვრება და ბავშვების სკოლა ეს არის რეგულირების საკითხი აბორტი ბავშვი ესმის ეს არის პიროვნების გადასაწყვეტი ქალის გადასაწყვეტია ეს მისი სხეულის ნაწილია როგორც თქვა ხორცმეტი მეჯეჯი შეუძლია ის მოიშოროს როცა უნდა ესმის ასევე ევთანაზია ბიოეთიკური საკითხები ხო ევთანაზია როგორც კომფორტული სიკვდილი რომ მთელი ცხოვრება კომფორტში გაატარა და უკანასკნელ გასვლაც ადამიანს არ უნდა რაღაცა ტყივილი რაღაც მარტო დარჩენა თავის თავთან რაღაც ანგარიშის გასწორება წოდების მონანიება წარდგენა ღვთის წინაშე ეს ტყივილიც ხო განწმენდის ფორმა არა უნდა კომფორტულად წავიდეს ამ ცხოვრების ფუფუნებაში ყოფნის დასასრულიც ესეთი გაფუფუნებული უნდა ასე ვთქვათ, ხო? ანუ ამ ხალხის მოთხოვნა სრულებითაც არ ყოფილა
სრულებითაც არ არის ქველმოქმედება, სიკეთის კეთება, ეს მოთხოვნა არ არის. ეს მოთხოვნა არ არის, ჩვენ დავინახეთ რომის პაპის მაგალითზე, მთელი მსოფლიო ამბობდა რა კარგი კაცია, მაგრამ ნაკლი აქვს რომ იგი არ აღიარებს ჰომოსექსუალიზმს და სხვათა შორის ქალთა სამუდელო დასში მიღებას. აი ამასაც არ აღიარებს და ესეც მისი დიდი ნაკლია. არა, მაგრამ ეს უბრალოდ ეს ადამიანები და ესეთი ადამიანები სუცდილობენ ხოლმე, რომ აი ადამიანის ეს სიძულვილი აქვს ძალიან დიდი და თან ცდილობენ რომ ვიღაცა რაღაცა ისე გამოაჩინო, რომ ეხლა ნუ წარმოვისახავთ ისე რომ ჩვენთან ხდება მარტო ეს საქართველოში. ესენი არიან ჩვეულებრივი ასე ვთქვათ დღევანდელი თანამედროვე ესეთი ფსევდოლიბერალური აზროვნების მქონე ადამიანების კვალზე დამდგრები, რომლებიც თავის დროზე ევროპაში უკვე ცოტა დიდი ხნის ადრე მოხვდა და მათ სრულად ვერ მოახდინეს ეკლესიის თქვა დისკრედიტირება და განდევნა, მაგრამ დიდ ნაწილად განდევნილია საზოგადოებრივი თუ პოლიტიკური თუ რაღაცა კულტურული ცხოვრებიდან ეკლესია. აი თქვენ თუ გადახედავთ თანამედროვე ევროპას, დაინახავთ რომ ეკლესიაზე მოთხოვნა სულ უფრო ნაკლებია. ეკლესია ხდება ასაჭირო ინსტიტუცია. ეკლესია მოძღვრები ჩაანაცვლეს ფსიქოლოგიით, ესმის ფსიქოთერაპევტებმა ჩაანაცვლეს. თქვათ ეკლესიები, ტაძრები ჩაანაცვლა, თქვათ კინოთეატრებმა, გასართობმა სანახაობებმა, შოუებმა, კომპიუტერებმა და ასე შემდეგ და ჩვენ ვხედავთ ევროპაში დაცარიელებულ ტაძრებს. ესე იგი გამშვენებული ულამაზესი ტაძრები, რომელშიც სულ რამოდენიმე კაცი ესწრება მესას. ნუ იქ ქვეყნები განსხვავდება, მაგრამ ძირითადად ესია. უფრო მეტიც, მაგალითად ევროპის ბევრ ქვეყანაში ტაძრები, რომელშიც მრევლის სულ უფრო ნაკლებია და გადასახადს ვეღარ იხდის, იყიდება აუქციონის წესით. მე მაგალითად თვალი ვადევნე საფრანგეთში ერთ-ერთი ძველი მე-17-18 საუკუნის ტაძრის გაყიდვას, რომელიც იყიდა ცირკმა. და დღეს ახლა ცირკია იქ. მაგალითად ინგლისში გაიყიდა და ჩინური რესტორანი გაიხსნა. იტალიაში გაიყიდა ძველი მონასტერი, რომელიც კლდეში იყო გამოკვეთილი და იქაც რესტორანი იტალიური გაიხსნა. გერმანიაში მაგალითად ძველი სამონასტრო კომპლექსი იყო, ისიც გაიყიდა და სასტუმროდ გადაკეთდა. ანუ ეს ტენდენცია და უბრალოდ იქ ესეთი აგრესიული მებრძოლი ათეისტები არ არიან, როგორც ჩვენთან არიან. რუსეთში მყავს ნანახი კიდე ამაზე უფრო უარესები, რომლებიც თავგამოდებით იბრძვიან და თან სხვათა შორის მათი განათლების დონე ჩვენ მებრძოლ ათეისტებზე ბევრად უფრო დიდია. მათი დონე და ისინი მართლა სერიოზულად უტევენ, მეცნიერულად, რაღაც ისტორიულად, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ფილოსოფიურად და მიდის ჭიდილი. ჩვენთან ცოტა სისუსტეა. მაგრამ მოკლედ იმას ლაპარაკობ, რომ კარგი რუსული სიტყვა ბეზბოჟნიკ. ჩვეულებრივი ბეზბოჟნიკები. ეს არის მებრძოლი უღმრთოები, რომლებიც ყველანაირად ებრძვიან სიწმინდეს. თვითონ სიწმინდე როგორც ფასეულობა, თქვათ, ან როგორც თქვათ, გამომხატველი რაღაცა უდიდესი ასე თქვათ, გამოვლინება ფენომენისა უდიდესი აღარ არსებობს. ამოღებულია, ხმარებაში არ არის სიტყვა. როგორც კი სიწმინდეს შენ იხმარ, იმ წუთშივე როგორც ჩამორჩენდა შუა საუკუნეების მოაზროვნეთ შეგრაცხენ და ამიტომაც ასევე ცოდვას ხმარება არ შეიძლება. ცოდვა წმინდა ეს ისეთი კატეგორიებია, რომელიც ხმარება ლექსიკიდან ამოღებულია. ამ ადამიანებს აი ხო არა აწყობთ თუ აი როგორ თქვა ის რო სიტყვაზე აი ავანტყოფი ადამიანი გამოიხატებოდეს და გამოჩნდეს ისე საზოგადოებაში და ყველას და როგორც სიტყვაზე
სიტყვის თავისუფლების დამცველი და აი სულიერად ავადმყოფი ადამიანი და თვითონაც თავისუფლებიან გარკვეულწილად ამით საზოგადოების წინაშე, იმიტომ რომ ფაქტიურად ისინი რომ ამბობენ და ეკლესიას გმობენ და შეურაცხყოფას რო აყენებენ, ხო? ამით ხო ჩვენ გვაყენებენ რამდენი პროცენტიც ვართ მართლმადიდებლები შეურაცხყოფას, ხო? რას ქვია სიტყვის თავისუფლება, ანუ ჩვენ არ უნდა ვთქვათ მათზე რაღაცა ისეთი და მათ უნდა ილაპარაკონ ამდენ ადამიანზე ესე დაცინვით, ხო? ეს ხო არის ჩემი შეურაცხყოფა და იმ მართლმადიდებლების შეურაცხყოფა, ხო? რაღაცა სულ დაყენებული ვყევართ იცით როგორ თავის მართლების რეჟიმში რა უნდა ვიждეთ დამისვან კითხვები და მე ვიმართლო თავი აკეთებ თუ არა სიკეთეს და მე უნდა ვამბობდე ამას ვაკეთებ იმას ვაკეთებ აბა საკმარისია თუ არა ეს აბა რატო არის გამოვიარე ეკლესიასთან ეს წამიყენეს ხო მაშინ გამოვიარე ეკლესიიდან და ნაჭამ ნასვამი მათხოვარი არ მინახია ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი აი ამასთან დაკავშირებით ხომ არ არის ის შემთხვევა რომ აი ეს მათხოვრები სწორედ მათ უნდა დაინახო რომ აი ეს მთხოვნელი ადამიანი ეკლესიაში იმიტომ მიდის რომ იკვებება აი ამას რატო არ უყურებ მაგი უთხარი მაგის თქმა მინდოდა ის თქმა მინდოდა რომ და მას არ აკითხავ ის გაჭირვებულები რომ ამბობ რომ ეკლესიიდან გამოვდივარ და გაჭირვებულს ხედავ აი კანონიდან გამოსულს რატო ვერ ხედავ გაჭირვებულს ანუ და იქიდან რა ქვია კინოთეატრიდან გამოსული რატო ვერ ხედავ ანუ კაფე-ბარიდან გამოსული გაჭირვებული რატო იკრიბებიან ეკლესიის წინ იმიტომ რომ ეხმარებიან ამ ხალხს იქ არ ეხმარებიან რატო კინოსახლიდან გამოსულებს ვერ ხედავთ ხო და რატო თქვენი აი სადაც ისინი იკრიბებიან არ ვიცი თავისუფლების ინსტიტუტის წინ მათხოვრები შეკრებილები მე არ მინახავს სად არის თავისუფლების ინსტიტუტი არც ვიცი მაგრამ სადაც არის ალბათ არ იქნებიან შეკრებილები ნახე მამაო მეუფე რუსუდანის ეთერი მათ აქვთ ესეთი რადიო თავისუფლება და იქ აქვთ ეთერს აი მართლმადიდებლები სასულიერო პირებს არ ურთმობენ, მაგრამ მეუფე რუსუდანის ქადაგება და ყველაფერი ეთერი აქვს ოფიციალური თავისი და რადიო თავისუფლება ქალბატონმა ეპისკოპოსმა. დიახ, აი შეცდომები რო დაუშვა მაგას შეცდომები დაუშვა, უბრალოდ არ იყო იმის დრო რო იქ ამ შეცდომებზე მელაპარაკა. ჯვარი რო შეურაცხო ფაქტიურად. შეურაცხო კი არა, ეს არის ნუ აი წარმოუდგენელი საღვთისმეტყველო შეცდომა, ახლა სატილო რომლითაც ფეხი დაბანა მაცხოვარმა და საჯვარცმა რომელიც არის კოსმიური მოვლენა ფეხბანა არის სუფთა სემიტური მოვლენა რომელიც მაცხოვრამდე აკეთებდა ნებისმიერი სემიტი თავის ოჯახში სტუმარი რომ მოდიოდა ფეხს ბანდნენ ეს იყო ჩვეულებრივი რიტუალური და პრაქტიკული საქმიანობაც ადამიანის რომელიც ფეხს ბანს მოსულს იმიტომ რომ ეს იყო პატივისცემის გამოხატულების ნიშანი ხო და მაცხოვრის დაბანა ფეხი სწორედ იყო ის რომ უფროსი ბანს უნცროს და ევქარისტიაზე დაждომის წინ სიმდაბლით უნდა მიუდგე იმ კოსმიურ მოვლენას რასაც ევქარისტია ქვია და ანუ მოქმედება ვერასდროს ვერ გახდება უფრო დიდი ვიდრე მიზანი რა ეს არის მოქმედება ტილო და ის ნუ ეს ხელა შეცდომა იყო უბრალოდ იქ არ იყო უბრალოდ მინდოდა მაგრამ იმდენად სწრაფად გადავიდა სხვა თემაზე საუბარი რომ ვეღარ გამოვეპასუხე ხალბატონს და კიდევ იქ დაუშვოთ დიდი შეცდომა როცა იაკობ მოციქულზე ლაპარაკობს იაკობ მოციქული არ ამბობს ხო ესე იგი იქ არის ლაპარაკი იმაზე რომ საქმით ვლინდება შენი რწმენა და მთელი ლუთერის ქადაგება იყო რწმენაზე აგებული ამ საიდანაც პროტესტანტები მოდიან რომ საქმე არაფერი არ არის საქმით ჩვენ ვერ ცხონდები და კათოლიკებს დასხეს სწორედ იმიტომ დასხომან სწორედ იმიტომ რომ კათოლიკები ამბობენ რომ საქმე შენ მიგიყვანს ღმერთამდე ანუ აი ამ სიტყვის გამო იაკობ მოციქული არ უყვარდა ლუთერს და ეს მომენტი კიდევ ეს ნაწილი რომ შენი რწმენა გამოიცდება სიტყვით და სიტყვაში გამოვლინდება არ მოწონდა და არც თარგმნიდა ლუთერი ანუ საიდანაც ისინი მოდიან დღეს უცებ აწყობთ და მოციქულის და მე კიდევ იქ ნუ სასწაულის სამეული იჯდა მამო აი მართლა გულით რა ვიცი მადლობას გიხდით რომ იქ იყავით და ესე ჩვენს მაგივრად მაგრამ მე პირიქით ბოდიშ მოუხდი ჩემს ტელემაყურებელს ვერ მოახერხე სათანადოდ დაცვა მართლაც გაოგნებული ვიყავ იმიტომ რომ ჩემთვის არა ნორმალურ მდგომარეობაში ვიყავ იმიტომ რომ ამ რაღაცა აი ეს გაბოროტებული დამოკიდებულება ეს ჩემთვის სრულიად უცნობი იყო გარემოში შემიძლია ნებისმიერ დროს დაუჯდე კიდევ ქალბატონ ნინიას ქალბატონ ეკას
და ვესაუბროთ რუსუდანსტია. ალბათ რუსუდანსაც დაუჯდები და ვესაუბროთ ნორმალურ იმ კითხვებზე, საღვთისმეტყველო საქმეზე ვისაუბროთ, ეხლა 25 მილიონზე უკვე ალბათ ამოვწურეთ. თან ველოდებოდის ზარს მართლა სულ მოუთქმელა და არ რეკავს. ანუ ეს არის სუფთა, ეხლა სუფთა წყლის რაღაცა აგორება, რაღაცა სკანდალის შავი პიარის მოწონდეს სიტყვა და კონდეთ, ანუ დისკრედიტირების ცდელობა ძალიან უსუსური ეკლესიის მიმართ, როცა მოგყავს ადამიანი, რომელიც საერთოდ არ უნდა იცოდეს პასუხი, არ უნდა ქონდეს, ეხლა რატო უნდა მწოდნო და მე 25 მილიონი. ეხლა უკვე ვიცი, მაგრამ ეხლა უკვე აღარ მეძახიან ამ თემას. ნუ სამწუხაროდ მათ ჰქონდათ ყოველთვის დავალებული ხოლმე სულ ეს რომ აბსოლუტურად ესე აი ეკლესიის აი როგორ თქვა ჭყალებში რეიტინგი რო ჩამოეწია თვითონ ხომ და აი ესე რაღაცა ელანძღა სასულიერო პირები ისინი მაგრამ ის დაავიწყდათ რომ არჩევნებიც მორჩა ის ვინც დაავალა ისინიც წავიდნენ და შეყვნენ უკვე და ვეღარ გამოდიან სხვა კალენდარში მომენტია აი ეს არის ეს მათი მოგონული კი არ არის ეს არის დემოკრატიული სახელმწიფოს ამბანი რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში არ უნდა იყოს უკონტროლო ნაწილი საზოგადოების. ანუ დემოკრატიულ საზოგადოებაში უნდა აკონტროლებდეს ხელისუფლება თავის ხალხს. ანუ უნდა იცოდეს მათი საქმიანობა, ანუ არ უნდა იყოს მეორე ალტერნატიული პოლუსი, რომელიც თქვათ სიტყვაც ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იქნება, ვიდრე თქვათ ან პოზიციის, ან პოლიტიკოსების სიტყვაზე უფრო მეტად არ უნდა ჭრიდეს რელიგიური ლიდერის სიტყვა. ამიტომაც ჩვეულებრივად უნდათ ჩაწევა გვერდზე, გაწევა გვერდზე და გვერდზე გაწევა სხვანაირად არ შეიძლება თუ არ შეასხით ალახი და დისკრედიტირება არ მოახდინე და აი სწორედ აი ამ მოქმედებებით ემსგავსებიან ბოლშევიკებს, ბეზბოჟნიკებს. Безбожник устанка, ეგეთი ის იყო, იცი? ეს ჟურნალი. და აქ არის безбожник у микрофона. აი რაღაცა მიკროფონთან დგანან და იწყებენ რაღაც სრულიად უაზროდათ თანამდროს თუ დახმარება გინდა. აი დგევარ აქ და მე მომხმარა და გავაკეთოთ, ვეუბნები რომ თავისი ხელფასიდან რომელიც საკმაოდ დიდი ხელფასი აქვს, რა პროცენტს, ახლა მე შეგდაგისვას კითხვა, რა პროცენტს ახმარ, რახან შენ მე ესე მეკითხები, ხო გიპასუხე და ახლა მე მიპასუხე. ნახეთ რა არის, თან საპატრიარქოს ხელფასებია 200 ლარი, მაქსიმუმი ხელფასი. და ვკითხოთ, და ეს ხელფასი არ მოდის ხალხის ბიუჯეტიდან და თავიანთი ტელევიზია ხალხის ბიუჯეტიდან და ვეკითხები რატო უნდა კონდეს ესეთი მაღალი ხელფასი ადამიანს რომელიც ძირითადად რაღაც ერთი ჯგუფის ხელისუფლების ყოფილი ხელისუფლების ჯგუფთან ასოცირდება ძირითადად დაკავებულია იმით რომ ეკლესიაზე აკეთებს ესეთ შავბნელ საქმეებს. კიდე უფრო მეც გეტყვით, თვითონ პირველი არხით, იცი, საზოგადოებრივი მაუწყებელი ხომ არის. ანუ ჩვენ თითოეულის ხელფასით ხო ფინანსდება, ხო? გადასახადებიდან. და თუ ჩვენგან ფული ხდება ჩვენგან, თითოეული ჩვენთაგანისგან, ხო? მაშინ ვეკითხები, ეს 80 და რამდენი პროცენტია მართლმადიდებელს ჩვენთან? აღარ მახსოვს, ნუ დიდი პროცენტი, ხო, თან როგორ ენდობა ეკლესიას, ხო, 80-ზე დიდია, მეტია. 87 თუ 80 ხო. აი ამ ხელა პროცენტი, ანუ ამ მოსახლეობას, ამ ხელა პროცენტის მოსახლეობა უნდა მართლმადიდებლური ეკლესია, მას ენდობა, ხო? და ფულს უხდის საზოგადოებრივ არხს, რომლის გადაცემათა პროგრამებში რაღაცა 0.01% არის მართლმადიდებლობაზე და ეკლესიას. აი მითხარით საზოგადოებრივ არხზე სასულიერო პირი მიწვეული რაიმე გადაცემაში პოზიტიურად მიწვეული ისე კი არა მე როგორც მიმით ან რომელიმე მონასტერზე ან რომელიმე ბავშთა სახლზე ან დედებზე ან ბერებზე როგორ მოღვაწეობენ რას აკეთებენ ან საზღვარგარეთის დიასპორებზე სადაც ეკლესია მონაწილეობს სხვათა შორის ესეც დამავიწყდა რომ 7 ეპარქიას აფინანსებს რომელშიც არის აი ეს დიასპორები და ბავშთა სახლები ბავშთა სკოლები რომ მათ არ დაკარგონ ქართული ენა ქართული კულტურა და სიყვარული თავის სამშობლოს აი ეს პროექტები გამოჩეთ მამო ძალიან დიდი სამშობიაროები რომელსაც მამა ადამიანი ხელმძღვანელი ესეც და ეს ისე აი
ჩვენი ფულით ფინანსისტება და სულ რატო უნდა ვიყოთ რეჟიმში თავის მართლობა. ეხლა ჩვენ გეკითხებით 87% თუ არის მართლმადიდებელი, რომელიც ენდობა ეკლესიას. სად მიდის ეს ჩვენი ფული? რატო არ არის ასახული საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში ადეკვატურად, პროცენტულად ჩვენი მართლმადიდებლების ინტერესები? ანუ არ შუქდება და იმიტომაც გაქვთ მე კითხები, თუ არ გააშუქეთ რა მონასტერი, რომელი მონასტერი რასაკეთებს, ბერები როგორ მოღვაწეობენ, სასულიერო პირები რამხელა საქმეს აკეთებენ სამავტყოფოებში, ციხებში, ბავშვთა სახლებში, ლოცვით, ნუგეშით, აღსარებებით და ადამიანებზე დახმარებებით. თუ ესენი არ გააშუქეთ, თუ არ მიგვიწვიეთ პოზიტიურად და მარტო თქვათ საჯიჯგნად მიგვიყვანეთ იქ, ხო? და ისიც იშვიათად მიმიყვანეთ კიდევ მოვალ საჯიჯგნად, კი ბატონო. მაგრამ თუ არ მიგვიწვიეთ და არ გააშუქეთ და არ გვანახეთ, ხომ? მაშინ რატო გვისვევთ ამ კითხვებს? თუ არ გაინტერესებთ? არ გაინტერესებთ ჩვენი ცხოვრება, ხო? და თუ არ გაინტერესებთ, მაშინ რატო გაქვთ ეს კითხვები? რატო გიჩნდებათ მაინც და მაინც კითხვა მაშინ, როცა რაღაცა გინდათ სკანდალი შექმნათ? ხო, უფრო ეს მამო ამით თვითონ თავის თავს დაუშავეს იმ დღეს მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ ვისაც ლუსტრაცია იყო ეს ფაქტიურად. ხალხი რეებს წერდა ინტერნეტში, მე რო გადავხედე, ხო? არ ვიცი რა, მე ბოლოს მართლა შემეცოდენ უკვე რომ მაინც რო რაღაცა ადამიანი ხომ ერთის გაჩენილია, უბრალოდ იმიტომ შემეცოდენ რომ რაღაც სასწაული მასში იყვნენ, რომ ხალხ ესე როგორ აზიზღებდა, ესე როგორ შეიძლება რომ ადამიანი ცხოველს დაემსგავსოს, ხო? არ შეიძლება რაღაცა იქ ეთერს მიღმა კამათი მოგვევიდა მე ხალბატონს, ხო და ესე იგი იმდენად არაინფორმირებულია ეკლესიის როლზე საზოგადოებრივ ცხოვრებაში, გამიკვირდა, იცი? აი ეკაკვესიტაძეს ვეკამათეთ. არა, საერთოდ არ არა, მიკითხა რომ რატო უნდა ერეოდეს ეკლესია კულტურულ, სამეცნიერო თუ ხელოვნების სფეროში? რატო უნდა გქონდეს რაიმე თავისი ადგილი? ან რატო უნდა ფარველობდეს, ან რატო უნდა ანუგეშემდეს, ან რატო უნდა რა ქვია, ეხმიანებოდეს ამას? რატო უნდა გქონდეს კავშირი, ან ურთიერთობა ხელოვნების სფეროსთან, მეცნიერებთან, კულტურას საერთოდ რა კავშირი უნდა გქონდეს? ანუ ეკლესია უნდა იყოს დასული, რა ვიცი, რომ თქვა დასუფთავების სამსახურამდე, ან რაღაცა მოწყალების დებამდე. ცუდი საქმე არ არის მოწყალების დება, მაგრამ ეკლესიის საქმე სრულიადაც არ არის მოწყალების სახლების სქმნელი. ეს არის მეორადი მისი. რატო არის მეორადი? მაშინ ვიტყოდით თუ ნორვეგიაში მაგალითად ყველაფერი მოგვარებულია და სოციალური პრობლემები საერთოდ არ არსებობს. ანუ ეკლესია აღარ უნდა იყოს, თუ მარტო ამისთვის არის, თუ ეს არ არის ეკლესიის პირველადი დანიშნულება. პირველადი დანიშნულება ეკლესიის არის ადამიანი, რომ მიიყვანოს ღმერთთან. რომ ადამიანს მარადიული ცხოვრების იდეა ჩაუსახოს, რომ ადამიანს ასწავლოს სწორი ცხოვრების წესი. ხოლო დამხმარე საშუალებად, ანუ როგორც ასე ვთქვათ, მოქმედების არეალად უნდა იყოს მეორე ადამიანი. ოღონდ თვითონ მიზანი ადამიანი კი არა, მიზანი არის ღმერთი და არა ადამიანი. და აი ღმერთის მეორე სახე ხატება არის მეორე ადამიანი. და უკვე აი ამ ადამიანთან შენ სიყვარულით, მისდამი, ვთქვათ, მოწყალებით, თანაგრძნობით, გვერდში დგომით, ხო? უკვე პირველ სახე ღმერთს ეზიარები რა. აი ეს არის და ხელმოქმედებაზე ამდენი ლაპარაკი სრულიადაც წარმოუდგენელია. მე მეგონა რომ მე ვიფიქრებ თვალი რომ დამეხუჭა, ხო? ვიფიქრებდი რომ დედა ტერეზა მეუნება ამას რა. როგორ არ აკეთებს შენ ამას? შენ როგორ არ ეხმარებიო? საწაიღეთ. არა თვალები რომ დავხუჭა და გავახო და ამ დროს ნინია გავს. აი ეს მაგ სანაირი სახეები არ შეუძლია მიიღოს, სასწაულია რა პირდაპირ. არა ეს მაგ როგორ დაეცა რომ მაგათ სახე მიიღო, ცოტა არა სხვანაირად. არა ეს მაგ არა ნუ გამო სამწუხაროდ დრო არ გვაქვს. არ ვთქვათ რა ეს მაგ ისინი. ხო არა ესე არ ხატება, ხო ხატები რომელიც უყვარს მართლა ღმერთს და არა მარტო ჩვენთვის, არამედ მათთვისაც ეცვა ჯვარს ქრისტე და ღმერთმა ქნას რომ კაია რომ გაითავისო ეს ყველა ეკლესიაში და ერთი მღვდლის შეცდომა რომელმაც თქვათ ნინია თქვათ კაცრად მოექცა ნინიას ნუ გადააყოლებს თავის მარადიულ
ცხოვრებას. მე ბევრი რამ გამიგია კიდე რომ ისინი ძალიან დიდვალში არიან სახელმწიფოს წინაშე ძალიან ბევრი კაი, დავანებოთ ახლა მაგით. კი, მე ვიციო ძალიან ბევრი დათმობები გაუკეთეს იქ რაღაცა პატიმრები გაუნთავისუფლეს ბევრი და ასე შემდეგ, მაგაზე არ დავწულმანდებით ახლა ჭორაობის დონეზე არ დავიწყებ აქ ეთერს ისედაც კაიხანი დავით მაგის სახელი არ მიხსენებია. კაიხანია, მაგრამ რო არ გვეხსენებინა დღეს სამწუხაროდ ზარები ვერ შემოუშვი ძალიან დიდი ბოდიში ყველა იმ ადამიანს პირადადაც მირეკავდეთ აი ვერაფრით ვერ შემოუშვი იმიტომ რომ იმდენად საინტერესო იყო დღევანდელი ეთერი და ისეთი სასაუბრო ქონდა მოძღვარს რო არ გაგვეშვა ეს ეთერი არ შეიძლებოდა ისე რაღაც ზარებზე სხვაგან უნდა გადართულიყავით მამა 54 წამი დარჩა ძალიან დიდი მადლობა მობზანებისათვის უღრმესი მადლობა ყველა კითხვას რო ესე პასუხი გაეცით იმედია კიდე გვესტუმრებით მამაო დაგულოცეთ და აი გისურვებთ რომ სულ ყოველთვის კარგად ყოფილიყავით და ჩვენ ძალიან დიდ პატივს გცემთ და ჩვენ ეთერებში მოდით ხოლმე მამაო ძალიან გთხოვთ და ჯერ უარი არასდროს მithქვას დიახ დიდი მადლობა მამაო მობზანებისათვის მე გახლავართ გიორგი დარასელია გემშვიდობებთ იქით ორშაბათამდე საღამოს 9:30-ზე ისევ დაგიბრუნდებით და მინდა ისე მოვიკითხო უცხოეთში მცხოვრები ქართველები ის ადამიანები ვინც დაიხმარენ დედათა მონასტერს რომ გამოაცხადე და თუ ვინმეს კიდე რაღაც შეგიძლიათ დაგვეკავშირდეთ და აუცილებლად მიგასწავლით და პატიმრები ჯარისკაცები ყველა მინდა მოგიკითხოთ კარგად ზანდებოდეთ იქით ორშაბათამდე გემშვიდობებით